მოგესალმებით, მე გახლავართ ლაშა გავაშელაშვილი. წარმოგიდგენთ ვიდეო ინსტრუქციას, თუ როგორ უნდა გამოვიყენოთ Microsoft Office OneNote online. იმისათვის, რომ მოვახდინოთ აღნიშნულ რესურსზე წვდომა, უნდა შევიდეთ Microsoft-ის online სივრცეში. არსებობს ორი გზა ამისათვის. ერთი არის, რომ აკვირდოთ მისამართი onenote.com, ხოლო მეორე არის მისამართი office.com. მთავარი განსხვავება აქ არის უბრალოდ ის, რომ OneNote.com-ზე შესვლის შემთხვევაში ჩვენ მივიღებთ მხოლოდ OneNote-ის ონლაინ სერვისს, ხოლო Office.com-ზე შესვლის შემთხვევაში ჩვენ მივიღებთ Microsoft Office-ის მთელ ფუნქციონალურ შესაძლებლობებს, როგორც არის Word-ი, Excel-ი, PowerPoint-ი, ფორმები და ასე შემდეგ. Ну, მოდით შევიდეთ Office.com-ზე, ამისათვის ვკლებთ ამისამართს. ვებგვერდზე ჩატვირთვის შემთხვევაში ჩვენ მოგვეთხოვება სტანდარტული ავტორიზაციის გავლა ჩვენი ელექტრონული ფოსტის მისამართი და პაროლით. შეგყავს პაროლი. და გაიხსნება ჩვენი web interface. ამ შემთხვევაში სისტემა გვთავაზობს web გვერდზე დავრჩეთ თუ არა, ანუ საშუალებას გვაძლევს, რომ განმეორების შესვლის შემთხვევაში ჩვენ აღარ მოგვიწიოს პაროლის თავიდან შეყვანა. მოდით ვეცეთ yes. და ჩვენი web interface-ი ჩაითვირთა. ვირჩევთ OneNote. როგორც მოგეხსენებათ, OneNote წარმოადგენს ეგრეთ წოდებულ online blocknotes, სადაც ჩვენ შეგვიძლია განვათავსოთ ჩვენთვის კრიტიკულად მნიშვნელოვანი ინფორმაცია, ჩვენი ჩანაწერები შევინახოთ აქ და ასე შემდეგ. როგორც ხედავთ, მე მაქვს ამ შემთხვევაში 4 blocknotes, online blocknotes. მოდით განვიხილოთ, თუ როგორ უნდა შევქმნათ ახალი ბლოკნოტი და როგორ დავარედაქტიროთ ის. გავხსნათ ნებისმიერი ერთ-ერთი მათგანი. იმისათვის, რომ შევქმნათ ახალი ბლოკნოტი, უნდა ავირჩიოთ მენიუს ღილაკი, რომელსაც ჰქვია Notebook List. აი ეს ღილაკია. დავაჭერთ. და ჩვენ გამიჩნდება ახალი შესაძლებლობა Plus Notebook, რომელზე დაჭერის შემთხვევაში ჩვენ ვქნით ახალ ჩანაწერს. დავარქვათ Test Notebook-ი. Project Create. ჩვენი ახალი online blocknote შეიქმნა, როგორც ხედავთ, ცარიელია. აღნიშნულ blocknote-ში ჩვენ შეგვიძლია დავამატოთ სექციები განუსაზღვრელი რაოდენობით, თითოეულ სექციას შეიძლება ჰქონდეს განუსაზღვრელი რაოდენობით გვერდები. ეს უშუალოდ ჩვენზეა დამოკიდებული, რას როგორ გავანაწილებთ. ეს არის სექციები, შემდეგი არის page-ები და შემდეგ არის უკვე უშუალო ჩვენი page-ების შიგთავსი, თუ რა გვიწერია შიგნით. მასთან სამუშაო განყოფილება არის, აი ეს არის, რომელიც ამ შემთხვევაში გვეუბნება, რომ არის ცარიელი. მოდით გავაკეთოთ ეხლა ახალი სექცია, დავარქვათ ამას სკოლა. და სკოლისათვის მე შემიძლია შევქნა გვერდები. როგორც ხედავთ, page-ში უკვე ჩავარდა ახალი გვერდი, რომელსაც შემიძლია დავარქვა სახელი, მაგალითად პირველი კლასი. შემიძლია დავამატო. და ასე შემდეგ. შემიძლია დავამატო მეორე სექცია, რომელსაც დავარქვათ pro ექტები და მასში გავანათავსოთ ახალი ინფორმაცია ჩვენს მიერ შესრულებული პროექტის შესახებ, მაგალითად ჩემი პროექტი. როგორც ხედავთ, ჩვენ შევქმნით ახალი online blog-ი, სადაც გვაქვს ინფორმაცია
სკოლისა და პროექტების შესახებ, სკოლაზე გვაქვს ინფორმაცია კლასების შესახებ, ხოლო პროექტებზე გვაქვს ამ შემთხვევაში ერთი პეიჯი, რომელსაც ჰქვია ჩემი პროექტები. აღნიშნული მეთოდით ჩვენ შეგვიძლია დავამატოთ კიდევ ბევრი სექციები, იმის დამიხედვით თუ რამდენი გვჭირდება და თითოეული სექციისა თუ ჩვენ შეიძლება დავამატოთ გვერდები, ეს უკვე ვიცით. ეხლა განვიხილოთ უშუალოდ ღილაკები. ხო, ღილაკი გვაძლევს საშუალებას, რომ ტექსტი, რომელსაც ჩვენ წერთ, დავარედაქტიროთ, გავაფორმოთ და ასე შემდეგ, insert ღილაკის საშუალებით მე შემიძლია ჩემს page-ში ჩავამატო როგორც ცხრილი, სურათი, მივამაგრო ფაილი გარედან, ლინკი ჩავსვა, ეგრეთ წოდებული სტიკერები მივამაგრო, შემიძლია ფორმები პირდაპირ ჩავსვა ჩემს page-ში და ასე შემდეგ. ყურადღება მიაქციეთ იმას, რომ ჩვენ შემთხვევაში insert ღილაკში ჩვენი ბძანებები აქტიური არ არის, ეს გახდება აქტიური მხოლოდ მას შემდეგ, რაც ჩვენ page-ში გამოყოფთ ახალ არეს, სამუშაოდ აი ასე უკვე აქტიურია და თითოეულ მათგანზე დაჭერის შემთხვევაში მე შემიძლია აქ ღილაკებით უკაცრავად, თითოეულ მათგანზე დაჭერის შემთხვევაში მე შემიძლია აქ შესაბამისი ბძანება განვახორციელო და ჩავაგდო შიგნით გარკვეული ტიპის ინფორმაცია. შეგვიძლია დავხატოთ, რაც ძალიან კარგია, ავიღოთ ფენ და დავწერ, რასაც მინდა. პლუს ამას აქ უპირატესობა არის ის, რომ ჩვენ წერთ იმ ადგილზე, სადაც გვინდა და წერთ რასაც გვინდა და როგორ ფორმაშიც გვინდა. არავითარ შემთხვევაში ამაში შეზღუდულები არ ვართ. და ბოლოს შეგვიძლია ჩვენი ნამუშევარი გავუზიაროთ ჩვენს კოლეგებს შეაღილაკის დახმარებით, რომელსაც დაჭერის შემთხვევაში მე ვირჩევ links, თუ ვის გავუზიარო ჩემი ინფორმაცია, ანუ პირველ შემთხვევაში მე უზიარებ ინფორმაციას ყველას ჩემი OneNote-ის ლინკით, მეორე შემთხვევაში მხოლოდ ადამიანებს, რომლებიც არიან M-ში, მესამე შემთხვევაში people with exciting access ნიშნავს, რომ ავირჩევ იმ ადამიანებს, ვინცაც აქვს ცნობა სივრცეზე და specific people ადამიანები, რომლებიცაც მე შემიძლია ჩემი OneNote-ი გავზიარო ლინკის საშუალებით. აგრეთვე შესაძლებელია გაზიარება ორი რეჟიმით, ერთი არის, რომ რედაქტირება შეეძლოს და მეორე არის, რომ შეეძლოს მხოლოდ ხედვა. თუ ჩვენ აი აქ ამ ღილაკს Allow Editing-ს მოხსნით, ჩვენს მიერ გაზიარებული ფაილი ჩვენს კოლეგებთან მივა მხოლოდ ნახვის უფლებით და შეგვიძლია მიუთითოთ ვადა, თუ რომელ ვადამდე იყოს ეს ფაილი ხედვადი. ანუ ჩვენი ფაილი 2021 წლის 4 მარტს უკვე ჩვენს კოლეგებთან აღარ გამოჩნდება და ისინი აღარ მიიღებენ მასზე წვდომას. მოკლედ, შეგვიძლია დავამატოთ ის, რომ შეგვიძლია დავაკოპიროთ პირდაპირ ლინკი და Outlook-ში პოსტის დახმარებით ეს ჩვენი ლინკი გავგზავნოთ ჩვენს კოლეგას. მთავარია, რომ მათ ჰქონდეთ Microsoft-ის აკაუნთი, რომ შეძლონ აღნიშნულ რესურსზე წვდომა. დღეისათვის სულ ეს იყო. მადლობა, მონახსენებთ ყურადღებისთვის.